რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემა და. ვაშა გადაცემა თქვენთან არის. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. აუცილებლად გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ ნებისმიერ პლატფორმაზე. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. Такого точно не было очень. ნახეთ, ასეთი რამ ძალიან ბევრი წელია არ მომხდარა. აი, რუსეთის პრეზიდენტი ცენტრში. კამერას რომ გავაყოლებთ კი, სულ რამდენიმე მეტრში საქართველოს პრემიერ-მინისტრი. რუსეთისა და საქართველოს ლიდერები მრავალი წელია არსად გადაკვეთილან, არც ერთ საერთაშორისო ღონისძიებაზე. აი, თურქმენეთის ფორუმზე კი ეს შესაძლებელი გახდა. კი, ჩვენც გვიხარია. უკვე წინა კვირაში ერთხელ ვიზეიმეთ, რომ კობახიძე ერთი წლის განმავლობაში მესამედ ჩავიდა თურქმენეთში. მესამედ. იმიტომ რომ როგორც ვოლსკიმ გააპრავა, თურქმენეთში თურმე საქართველოს ბედი წყდება. ზუსტად იქ იყო პრემიერ-მინისტრი წასული, სადაც საქართველოს ხვალინდელი დღე წყდება და იგეგმება. მაშინ ძალიან დაგვწყდა გული, რომ საქართველოს ბედი ამ შორეულ, არც თუ კარგად ნაცნობ, არც თუ დემოკრატიულ და არც თუ თანამედროვე ქვეყანაში უნდა გადაწყდეს. მხოლოდ იმიტომ, რომ იქ კობახიძესთან ერთად მაგიდას პუტინი უზის. მაგრამ კადრი ვნახე და ცოტა შეგვეცოდა კიდეც. აქეთ პუტინის უკანალი ჩანს. იქითაც, პრინციპში. ნუ, ბორიას მარჯვენა ხელი, მოდი ასე დავარქვათ. დგას მარტო და კაცი არ ელაპარაკება. მაგასაც ხომ მოხერხება უნდა. ავტოკრატებში, დიქტატორებში, ამდენ დედამ-ში ზედაც არავინ რომ არ მოგაქციოს ყურადღება. რომ იცი როცა იდეაში სულ შენნაირები არიან. ყირგიზეთის პრეზიდენტი მაგალითად, რომელიც შენნაირ რუსულ კანონებს იღებს და მედიასა და სამოქალაქო სექტორს შენნაირად არჩობს რუსულად. მიდი ბიჭო, დაელაპარაკე, გამოკითხე. ის თავისას გეტყვის, შენ შენი უთხარი. ქიმიური ფორმულები გაცვალეთ მაგალითად, კამიტი იქნება თუ რაც იქნება. უთხარი სად იყიდოს, ვის დაურეკო შენი სახელით, რომ კაი ფასში მიცენ, ატვეჩაი ხარისხზე. უზბეკეთის პრეზიდენტს დაელაპარაკე, აზერბაიჯანის პრემიერს კითხე, ახალგაზრდა ოპოზიციონერი რომ გარდაიცვალა ახლა ციხეში, რისთვის იჯდა თქო. ეგენი თუ არ გელაპარაკებიან, სან-ტომესა და პრინსიპის პრეზიდენტია მანდ, კარლოს მანუელ ვილანოვა. ეგეც საერთოდ არაფერ შუაშია აშგაბადში და ალბათ შენსავით დაეხეტება როგორც შემოდგომის მოწყვეტილი ფოთოლი. გააჩერე, გაუბი მასლაათი, როგორ მოხვდი თქო ბოლო-ბოლო ის კითხე. მოკლედ, მიდექი, მოდექი, შეაწუხე ხალხი, ვიღაცას ხელი ჩამოართვე, ვიღაცას პადრუჩკი გაუყარე, ვიღაცას გაუღიმე. მქენი რამე, მაგას სოციალიზაცია ქვია და პოლიტიკა სწორედ დერეფნებსა და კულუარებში კეთდება. რავი, ჩემგან არ უნდა გესწავლებოდეს. ჩვენ ჯანდაბას და გია ვოლსკის მაინც არ გაუცრუა იმედი. იმან თქვა, რომ აშგაბადში გადაწყდება საქართველოს ბედიო და ვინ უნდა გადაწყვიტოს თუ აბუეტივით მარტო მიბლაყუნე. შეხედეთ, ერთი გამოაპარა ჩვენმა ირაკლიმ თვალი დიდი ბელადისკენ და მორცხვად უკან გაიხედა. ვერ გაუბედა, ეთქვა, რას გრძნობდა. როგორ ამაყობდა მასთან საერთო ჰაერის სუნთქვი და რომ ჯიბეში გრძელი უსტარი ედო პირადად ბორიას დაწერილი ხელიდან ხელში გადასაცემი. და რაკი კონტაქტი მგონი არ შედგა, ახლა გაგვაგებინეთ ვოლსკის რა უთხრათ. საქართველოს საკითხი ისევ გადასაწყვეტია? ახლა სადმე სხვაგან უნდა მოვიხელთოთ პუტინი რომ ვკითხოთ რა უდევს გულში. თუ არის კონტაქტის რამე სხვა ალტერნატიული კანალები. იქნებ მოსკოვში ჩავაკითხოთ ან რომელიმე ბუნკერში სადაც ზის. ან იქნებ გეორგიევსკში გამოგვიგზავნოს ელჩები. ბოლო-ბოლო ჩვენსაც დავპატიჟოთ. ეგ დაგვრჩა მხოლოდ გაუკეთებელი და გადავდგათ ეგ ნაბიჯიც. და მადლობა უთხრათ მშვიდობისა და მართლმადიდებლობისთვის. ჩემი Facebook-ის პოსტი უნდა გაჩვენოთ ერთი. ვერ მოგიტყვენ რო არ გაჩვენოთ. 14 დეკემბერი 10 საათი და 38 წუთი. ხაშურის სამუსიკო სკოლას ქარმა სახურავი გადახადა. 2022 წელს მისი რეაბილიტაციისთვის ბიუჯეტიდან 320 000 დაიხარჯა. ინფორმაციას ქართლის ამბები ავრცელებს და წერს, რომ ძლიერი ქარის გამო დაზიანებულია მერიის სახურავიც. გამოცემის ცნობით ქარმა ადგილობრივებსაც შეუქმნა პრობლემები. სტიქია ცუდია, ვგმობ ქარსა და ურაგანს. მაგრამ იმ დილით რაღაც ნამეტანი გურულად მომივიდა და სათაურად მე მივაწერე. დახელფასებულმა ნაცებმა გადმოაგდეს სახურავი მეთქი. გავიარეთ. თენდება მეორე დღე და ისევ მთავარის Facebook-ი, ისევ ქართლის ამბებზე, ძალიან კარგ საუკეთესო პორტალზე დაყრდნობით თემას უბრუნდება. ხაშურის მერია ქარმა მუსიკალური სკოლის სახურავის მხოლოდ ის ნაწილი ახადა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში იყო გაკეთებული. აი რა უნდა ვიფიქრო? ხაშურის მერიაში თქვენა ბიჭო მართლა დებილები ხართ? თუ თქვენზე დებილი სხვა გგონიათ? სასწრაფოდ აღიარეთ ჩემი საავტორო უფლებები მაგ ხუმრობაზე და გადმომირიცხეთ საავტორო ჰონორარი. ანგარიშის ნომერს პირად შეტყობინებაში მოგწერთ. სანამ ხაშურის მუსიკალური სკოლა უსახურავოდ დგას, როგორც გავიგეთ და ასე ტრადიციული ქალაქი უხელოვნებოდაა დარჩენილი, კულტურის დარგში მაინც გვაქვს დიდი გარღვევა. გარღვევები. ჯერ კინო გაგიხარდება თუ ჯერ მწერლობა? კაი, მოდი ჯერ მწერლობა იყოს. მეც მაქვს პატარა მიზეზი ცოტათი გაგეპრანჭოთ. საქმე იმაშია, რომ დღეიდან მწერალთა კავშირის წევრი ვარ და ასევე გადმომეცა ჯილდო საქართველოს კულტურის დესპანი და ეს არის ძალიან მაღალი წოდება. დიდი მადლობა ამისთვის. ჩემი ნაწარმოებები სამ ენაზეა თარგმნილი და იმედი მაქვს, რომ აი ამ მაღალ ჯილდოს გავიტან სხვადასხვა ქვეყანაში. ლალი მოროშკინა, ცნობილი ოტელიერი, ჟურნალისტი, მწერალი, პოლიტოლოგი, პენიტენციოლოგი და ამიერიდან კულტურის დესპანიც. ვინ მიანიჭა ესოდენ მაღალი წოდება? ხომ გითხრათ გასაგებად, მაყვალა გონაშვილმა. მაყვალა გონაშვილი ვინღაო, იკითხავთ ახლა თქვენი უმრავლესობა და პასუხი გაგაოცებთ. საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე. კიდევ არსებობს მწერალთა კავშირიო? არსებობს. და ლალი მოროშკინაც მისი წევრია, როგორც თანამედროვეობის ცნობილი ქართველი მწერალი. სამ ენაზე ნათარგმნი. და მწერალთა კავშირი თუ არსებობს, რატომ არაფერს ამბობს მაგალითად ზვიად რატიანის უკანონო პატიმრობაზე? ან სულ მცირე იმას მაინც რატომ არ აპროტესტებს, რომ პოეტკაცს ციხეში კალამსა და ქაღალდს არ აძლევენ? ხო, ამასაც ხომ იკითხავთ? ხო და არ სცალიათ ბატონო. საკუთარი გენიალური წიგნების წერისგან თავისუფალ დროს ლალი მოროშკინასთვის კულტურის დესპანის საპატიო წოდების მინიჭების ბრძანებებს წერენ. ზვიად რატიანისა და სხვებისთვის არ სცალიათ უბრალოდ. კულტურის აღმავლობის მეორე ამბავი ასევე დიდად სასიხარულოა. გოგა ხაინდრავამ კონკურსში გაიმარჯვა. ძალიან ძლიერ კონკურსში, რა თქმა უნდა. სახელმწიფო კინოცენტრის კონკურსში. ფილმს, რომელსაც დიდი მაესტრო გადაიღებს, ჭეშმარიტად ხაინდრავასებურად შენდობა ჰქვია. ეგ ხო ისეთი გულჩვილი კაცია, სხვას ვერც დაარქმევდა, როგორც ვიცით. ფილმი არის როენა მამიდას თავგადასავალი საროსტიფოში. აი ეს ისტორია რა. ძალიან ცუდი იუმორი გაქვთ, იცით ხომ ალბათ? მომავალი შედევრის შესაქმნელად მაესტრომ 955,000 ლარი მიიღო. 955 რა არისო იკითხავ თქვენ, ბარემ მილიონი აიღო. მილიონი რა ღორი ხო არა? სხვასაც დაუტოვა ცოტა. ეგ ხო ფულისთვის არ მუშაობს, მაგას დიდი ხელოვნება უჩქებს ვენებში. რაც დავბედით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიამოვნებაში გადაცემა.